იმასაც ფიქრობს მგელი, ისეთი შევჭამო რომ არ დამასწროს და აქეთ არ შემჯამოს. მაგრამ მეტი ფიქრი არ იცის მგელმა. ნადირია და იმიტომ. კაცი ადამიანის შვილია და იმის ფიქრი მაინც უნდა ქონდეს. ისეთი შევჭამო რომ ჩემი სიცოცხლე ჯობდეს მის სიცოცხლესო. შენ რომ ხარ მისთანა კაცის გახარებისთვის. არ ღირდეს, იქნება მე რო ვარ მისთანა კაცის მოკვლა გონია. და თუ გიფიქრი ამაზე? კი. მიფიქრი. წისქვილი იმისთანა ადგილია. ფიქრობს კაცი სულ. რას არ ფიქრობს კაცი? მერე? ამ საქმეს ასეთნაირად უნდა შეხედოს კაცმა დათა ბატონო. შენ რომ გინდა და გჭირია. ყველაფერი გაქვს უკვე და აღარაფერი აღარ გინდა. აღარ გჭირდება არც. რაც მე მინდა და მჭირია. არაფერი არ მაქვს ჯერ. შენ ყველა გულის ნადები ასრულებული გაქვს, შენი ასე მგონია მე თუ არა კიდევ რომ გინდოდეს რაიმე სიმდიდრე, სახელი ან პატივისცემა ადვილად აისრულებდი იმასაც. ჩემს გოგოებს პატარ-პატარა საყანე მიწები და ცოტა ოდენი ფული თუ არ წაყვანს მზიდებში, ვინ წაიყვანს ისე? ჩემი ძაბუნია. ჩემი ძაბუნიასნაირ ქალს ამ სამურზაყანოში მეორეს ვერ ნახავდა ადამიანის თვალი, მაგრამ ბოდიში და ძუკნა ძაღლს დაამსგავსა დარტმა და შიმშილმა. ასე მგონია მე, რომ ჩემისთანა კაცის გაჭირვებას თუ ეშველება რამე, შენისთანა კაცის სიკვდილი დათა ბატონო. ქვეყანაზე ჭკვიან კაცის სახელი გაქვს შენ. იცი მოკლავს ბოლოს და ბოლოს ვიღაც მამაძაღლი და მდიდარს და ბედნიერს. თუ ერგო ის ფული, ღმერთი და სამართალი არ იქნება მაშინ. შენ რომ მკითხოს კაცმა ბონია ღორიშვილო. გლახა და ბოროტი კაცია დათა თუ თაშხია თუ არა მოვიტოდა შენსას. შენი გოგოების შემხედავს გული აუჩუყდებოდა და გეტყოდა თოფი. მესროლე და მზითები გაუწვე შენ ანგელოზებს. აგერ გაქვს და მესროლე. თუ იმის გეშინია რომ სროლას დაგასწრებ, შეგაქცევ ზურგს და მერე მესროლე. მე სხვას ფიქრობ დათა ბატონო. რას? ამხან აგები ყავს გარეთ. მოსისხლე კი არ ვარ შენი რომ ოღონდ მოკლა და მერე ყველაფერი სულ ერთი იყოს ჩემთვის. ცოცხალს მჭირია ფული მე. რომ გესროლო, მერე ცოცხალს დამტოვებენ ისინი. ჩემ სიკვდილზე მე რომ მიფიქრია, შენ არ გიფიქრია იმდენი. ვერ მომკლავს ვერავინ და ვერ აიღებს იმ ფულს ისე ხალხმა რომ ვერ გაიგოს ვინ ქნა და რა ფულად ქნა ეს საქმე. შენ რომ გეშინია ის ბედისწერა და სიკვდილი ახლა იქნება თუ მერე მოგიწევს მაინც. თუ ასე აწევი. ფულს შენ ოჯახს ჩააბარებენ და რა გინდა მეტი? მე თუ ცოცხალი აღარ ვიქენი, ჩემი გოგოების მზითები და შენთვის გინდა ის ფული გოგოები არაფერ შუაშია. მაგრამ იმდენი ხარბი ვერ ხარ ქონების გულისთვის ნამდვილ ხიფათში ჩაიგდოთ, რა. გინდა შენ ფული შოვნა. მაგრამ რა გაკლია თუ ის? არა, ხიფათის სიყვარულს არ ვამბობ, არ გაქვს და არც უნდა გქონდეს შენი ჯიშის კაც, მაგრამ ფულის სიყვარული მაინც გმართებს იმდენი, რომ მისი გულისთვის ხიფათში ჩავარდნის არ გეშინოდეს. არც ეს გაქვს. და კიდევ შენ რომ გიყურებ ბონია. არც შენი მიცვალებულების სიყვარული გაქვს. არც შენი გოგოების და არც იმ შენი ძაბუნიასი ძუკნა ძაღლს რომ დაამსგავსე თუ არა, კაცის კვლაში ნაშოვნი ფულით არ დააპირებდი შენი მიცვალებულების სამარეზე ქვის დადებას. როცა სიყვარული არ გაქვს, ვერც კაცს მოკლავ. მაგრამ ეს ამბები შენისთანებისთვის ძნელი მისახვედრია გონია. შენ თუ გიყვარს რამე დათა ბატონო, სიყვარული თუ გაქვს. მივდივარ მე. აა, შენ ხუთი მანევი არ მაქვს ნაცი გამოგადგება სახარჯოდ. რატომ წუხდები დათა ბატონო? რაში მომეცი? რაში მომეცი ეს ხუთი მანეთი დათა თუ დაშქია? რაში? არ მინდა ფული. წაიღე უკან და ისე გეტყვი იმ კაცების სახელს, ვინც დამავალა შენი მოკვლა. სულ წყნარად ბონია. მარტო მაგიტომ არ მომიცია. ჩაიხე და შიგ. დათა თუ დაშქია. მოგეკალი, ბარემ და ისე წასულიყავი. ნუ ლაპარაკობ სისულელეებს, მოსაკლავიც რომ იყო არ მოკლავდი მაინც. იფიქრე. კანგებამ ფიქრისთვის.